ჭიათურის რაიონში ერთადერთი 25 ადგილიანი სამედიცინო ცენტრი მუშაობს. საავადმყოფოს ერთ განყოფილებაში იღებენ როგორც ინფექციურად დაავადებულ, ისე ორსულ პაციენტებს. სამედიცინო ცენტრში, რომელიც პრეზიდენტმა გასული წლის ბოლოს გახსნა, ერთი განყოფილება უკვე დახურულია. ჭიათურელები შიშობენ, რომ საგანგებო ვითარებაში ახალი კლინიკა მათ მომსახურებას ვერ შეძლებს. ჭიათურაში გასული წლის ბოლოს პრეზიდენტის მიერ გახსნილ ახალ სამედიცინო ცენტრში ერთი განყოფილება უკვე დახურულია. ინტენსიური მკურნალობის განყოფილების მუშაობის შეწყვეტის შესახებ ცენტრში კომენტარისგან თავს იკავებენ. ოცდახუთ ადგილიანი სამედიცინო ცენტრი, რომელიც სადაზღვევო კომპანია ირაოს 3 მილიონი ლარი დაუჯდა, ჭიათურის რაიონში ამჟამად ერთადერთი სამკურნალო დაწესებულებაა. როგორც ჭიათურელები ამბობენ, აქ ვირუსიანი და ორსული პაციენტების მიღება ერთდროულად, ერთ მიმღებ განყოფილებაში ხდება. ახალი სამედიცინო ცენტრის გახსნას წინ უძღოდა 2 საავადმყოფოს და 1 სამშობიარო სახლის დახურვა. ძველ საავადმყოფოებში 205 პაციენტის მიღება იყო შესაძლებელი. მათი დახურვის შემდეგ 380 ადამიანი სამსახურიდან დაითხოვეს. ისინი სამედიცინო ქსელში მიმდინარე რეფორმას უარყოფითად აფასებენ. უარყოფითად ვარ განწყობილი. თვითონ სულ თავიდან რომ დავეწყო, თვითონ ეს რეფორმა, რომელიც სტარდება ამჟამად სამედიცინო ქსელში, თავიდანვე ცუდად არის. ცუდი მიმართულება იყო. ეს მიმართულება არის, რომ სტაციონარული საჭოლებიც გაუქმებას ემსახურება რაიონებში. 25 საჭოლიანი საავადმყოფო მინიმალურადაც ვერ ბრუნველყოფს ჩვენი მოსახლეობის მკურნალობას. ხომ შეიძლება მაგალითად, რომ გაჩნდეს მერტო, მაგრამ მოხდეს ავარია და ერთდროულად 20-25 დასახელებული იყოს სამკურნალო. რაიონში, რომლის მომსახურებისთვისაც მხოლოდ 25 საწოლია გათვალისწინებული, დაახლოებით 4000 ადამიანი მძიმე მიწისქვეშა სამუშაოებს ასრულებს.